ამწუთებში სასტუმრო რედისონში იუსტიციის მინისტრის მოადრილი ალექსანდრე ბარამიძე სახეცვლილი შრომის წოდების პრეზენტაციას მართავს. შეხვედრას როგორც იუსტიციის ისე საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები და საქართველოს პროფკავშირები ესწრებიან. პრეზენტაციაზე მოწვეული არიან არასამთავრობო და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები. ნოცა აბაშვიძე გვერდება პირდაპირ ეთერში, მისგან შევიტყობთ, რას განიხილავენ შეხვედრაზე. ნოცა გისმენთ. Იუსტიციის მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ბარამიძე შეხვედრის მონაწილეებს წარუდგენს შრომის კოდექსის ახალ ვერსიას. როგორც მან ჩვენთან საუბრისას განაცხადა, მოქმედ კანონში არის სერიოზული ხარვეზები და არ არის დაცული დასაქმებულების უფლებები. იუსტიციის შეცვლილებები შრომის კოდექსის შეცვლა იუსტიციის მინისტრს პირველივე მთავრობის ხდომაზე დაევალა, რის შემდეგაც იუსტიციის სამინისტროში შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, რომელსაც ალექსანდრე ბარამიძე ხელმძღვანელობს. ქალბატონი თეაწულუკიანის თქმით, ახალი კოდექსი იქნება მაქსიმალურად დაბალანსებული და მასში იქნება დაცული დასაქმებულების უფლებები და ასევე ქამდედრობითის ქესის დასაქმებულების უფლებები. Არც ერთ დამსაქმებელს მომავალში არ შეიძლება დასაქმების გარეშე ერთი ხელის მოსმით ბოდის ვიხდი გამოთქმისთვის გააგდოს დასაქმებული სამსახურიდან. ეს არის ყველაზე დიდი სიახლე, მაგრამ ამ კოდექსში თქვენ ნახავთ აგრეთვე იმას, რომ ზეპირი ფორმები არაერთი შრომითი ურთიერთობის შეიძენს წერილობით და უფრო სერიოზულ და დეტალურ ხასიათს. ხარვეზები არ ქვია იმას, რაც იყო და არის ჯერ კიდევ მოქმედ კანონმდებლობაში. ეს უბრალოდ ბევრი რამე საერთოდ არ იყო დარეგულირებული. ბევრი რამე ისეთი, რაც ცივილიზებულ საზოგადოებაში, ცივილიზებულ სახელმწიფოში უნდა რეგულირდებოდეს. აქ ეს არ იყო. დასაქმებულთა უფლებები იყო უბრალოდ უგულებელყოფილი. ეს არის შრომის კოდექსი, რომელიც არ უზრუნველყოს პრაქტიკულად არაფერს. დღევანდელი კანონმდებლობის, როგორც დეკრეტული პროექტი, როგორც დეკრეტული შეგულება, ისე სხვა ნორმები არის მეტნაკლებად ადამიანური, ბევრად უფრო უკეთესი. გათვალისწინებულია საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების წინადადებები და პრეზენტაციის შემდეგ მიმდინარეობს ინდივიდუალური მუშაობა. ამ ინდივიდუალურ მუშაობაში საქართველოს პროფკავშირების გაერთიანება, როგორც მთავარი სტეიკჰოლდერი, ჩაერთვება ამ მთავარ მონაწილე ჩაერთვება ამ მოლაპარაკებებში და იმედი მაქვს, რომ დასაქმებულ ადამიანებს, თქვენ ჟურნალისტებს გექნებათ ბევრად უფრო ღირსეული გარემო დასაქმებისთვის და მუშაობისთვის. დღეს შეხვედრის მონაწილეებისთვის წარდგენილი პროექტი არ არის ახალი შრომის კოდექსის საბოლოო ვერსია. სანამ კოდექსი ძალაში შევა, მანამდე პროექტი კიდევ კონსულტაციებს გაივლის. დიდი მადლობა, ნოცა აბაშიძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.